Alter. Ხალხო მოძრაობა რუსეთი ოკუპანტია წარმომადგენლებმა რომლებიც არ გაადარეს პოლიციელებმა სოფელ გუგუტიანგარის მიმართულებით აქცია პერფორმანსი დაიწყეს აქვე საგუშაგოსთან მესარმერეთ სოფელი მერეთი და გაშალეს საქართველოს დროშა და უკრიდან პოლიციელებიც მოცილდნენ ფაქტურად მათაც ბატონო ორი წუთი დაფიქდება თუ დაგაგეთარებს დიდი მადლობა კადრიდან არ დაიმალოთ რა უბრალოდ უკანავხარე მოდნა ვაციეთ და კარგია იდეალური ქვედა ჯურები საერთოდ არ ჩანს და მაგით ო კარგია სუპერ მართლა კარგი ვიზუალით ხო გვინდა რა რადიო თავისუფლების პირდაპირ ეთერში ვართ. გამარჯობა. ხო, მიიღეთ საპატრულო პოლიციისგან პასუხი, რომ არ გაძლევენ გადაადგილების საშუალებას თქვენივე უსაფრთხოების გამო. ამის შემდეგ გადაწყვიტეთ აი ეს საქართველოს ეროვნული დროშა გაგეშალათ მერეთის პოლიციის საგუშაგოსთან. რა გზავნილია ეს თქვენი მხრიდან სამოქალაქო მოძრაობის მხრიდან? ჩვენ პირველ რიგში რისთვისაც გვინდოდა დღეს ჩასვლა, ეს არის ადგილობრივ მოსახლეობასთან ხარდაჭერას გასაუბრება, რა ჭირდებათ, რა შეგვიძლია რომ დავეხმაროთ ამ ადამიანებს და მე რა ამის მიხედვით გვინდოდა რომ რაღაცები დაგვეგეგმა. სამწუხაროდ ამ საშუალება არ მოგვეცა და ჩვენი გზავნილიც არის ხოლოდის რომ ამ ადამიანებმა ვინც ცხოვრობენ საზღვის პირას ოპრებში და საოკუპაციო ზოლთან იბრძნონ ჩვენი ხარდაჭერა. ეხლა ბოდიში სასწრაფო მოდის და უნდა გავატაროთ თავისუფლებას. ბატონო. სამოქალაქო აქტივისტებმა გავლაგიდან დაიარე. მისეს საშუალება სასწრაფო სამედიცინო დახმარების მანქანას რო გადაადგილებულიყო მერეთის მიმართულებით. აი ამ საგუშაგოს შემდეგ იწყება სოფელი მერეთი, ზარდიანტკარი, კოშკა, გუგუტიანტკარი, აი ეს ოთხი სოფელია, სადაც აქტივისტები ეთხოვნენ დღეს შესვლას. გნებავთ რა იმის დამატება? ცელების დადგენა თითქოს ხელსარქაშია თანაკამდე გადასვლაში და მოეფარნენ თვალს. ასაგები ამ ადამიანებს ადგილზე არფეს არ ვერჩით. ძანება ფრაგს გაურკვეველი, რომელიც არ ვიცი ხარ ბძანება, მაგრამ ჩვენ გვინდოდა პასუხისმგებელ ადამიანთან გასაუბრება, რის საფუძველზე გვისხოდავენ გადაადგილების თავისუფლებას, როცა ჩვენ არ ვაპირებთ არანაირ ესკალაციას, დაძაბულობას და ასე შემდეგ, უბრალოდ გვინდოდა ადგილობრივი მოსახლეობასთან ჩასვლა, გასაუბრება და ხარდაჭერა, იმიტომ რომ იცით თქვენ, არ ვიცი გააშუქეთ თუ არა, მაგრამ მე მაგათაც შევდა რომ ადგილობრივები არიან ნაწყენები, სანამ ჩვენ თბილისში ვხედავთ, მათ უწევთ საკუთარი სახლების მოკებად დაშლა და გადმოტანა ჩვენ კონტროლირებად ტერიტორიაზე, ისთვის რომ სახლი შეინარჩუნონ და ჩვენ წვინდოდა რომ გვენახავს გახს ისტორიები გვენ არის. რაში შეგვიძლია დავახმაროთ, რა ვიცი, ზოგი შეიძლება ძალიან უჭირს და ასე შემდეგ. ასე რომ ამას ახლა არ მოგვაწევა, მაგრამ ხმარდეთ ჩვენ და ეს დროშის ქვეშ ატარებენ მანქანებს სამოქალაქო აქტივისტები, რომლებსაც დღეს არ მიეცათ. არ გადაგეთ და არ კეთავთ ყველას ატარებს და ზოგს ვარდით ხოლმე ჩისახავა და დიდი მადლობა. დიდი მადლობა ერთ-ერთი სამოქალაქო აქტივისტი იყო, რომელსაც არ მიეცა სხვა მეგობრებთან ერთად გზის გაგრძელება სოფელ გუგუტიანტკარის მიმართულებით. მათ უნდათ ადგილზე ჩასვლა, ნახვა ადამიანებისა, დაზარალებული მოქალაქეებისა გუგუტიანტკარში. თუმცა მათ განიმარტეს, რომ მათი უსაფრთხოების მიზნით მათ არ შეუშვებენ გუგუტიანტკარში. და ეს პერფორმანსი აქ უცბად საქართველოს ეროვნული დროშა გაშალეს მერეთის შესასვლელთან. აქტიურად ეს არის კონფლიქტის ზონა, შეიძლება ასე ითქვას, მერეთიც ძალიან ახლოს ოკუპირებულ ტერიტორიებთან და აი ამ თაზე ხა გაჩვენებთ თას გადის ცხინვალი ახალგორის გზა, თეთრ ზოლს ხედავთ თაზე ჭადრის მიღმა.
ეს არის სწორედ ცხინვალი ახალგორის შემოვლითი გზა და ამ გზის გასწვრივ შეიძლება ითქვას ახლა ეროვნული დროშა გაშალეს ახალგაზრდებმა, რომლებიც თბილისიდან ჩამოვიდნენ გუგუტი ანტკას. მერეთში უფრო სწორად სურვილი ჰქონდათ, რომ გუგუტი ანტკასში გადაადგილებული. ფორმანსით ფაქტურად დაასრულებენ ალბათ ისინი აქციას, როგორც გითხარით, მათ არ მიეცეს შესაძლებლობა დღეს გასულიყო. აი არა. ეს აქცია პერფორმანსი აი აქვე დაიგეგმა ეს სპონტანურად. არც გუდავენ ისინი მოქალაქეების გადაადგილება სოფლის მიმართულებით. თუმცა მათ შეეზღუდათ ეს გადაადგილების უფლება, პოლიციის განმარტება არის ის, რომ მათი უსაფრთხოება ვერ იქნებოდა გარანტირებული გუგუტი ანტკასში საოკუპაციო გამყოფ ხაზთან. აქ არის სამოქალაქო მოძრაობა, რუსეთი ოკუპანტია და ასევე არის მეორე ანტიოკუპაციური მოძრაობა, ძალა ერთობაშია, მათაც რამდენიმე დღის განმავლობაში არ ეძლეოდათ საშუალება, რომ შესულიყვნენ გუგუტი ანტკასში. პირდაპირ ეთერშია სოფელი მერეთი, მერეთის შესასვლელი უფრო სწორად, ეს არის მერეთის საგუშაგო. პოლიციის საგუშაგო, ამ საგუშაგოს მიღმა არის თვითონ სოფელი მერეთი, ზარდი ანტკარი, კოშკა, გუგუტი ანტკარი. გარდა ამისა მათ გააკრეს აქვე ერთ-ერთ ფირნიშზე ანტიოკუპაციური სტიკერები პოლიციის საგუშაგოსთან ახლოს, ამის ხელშეშლა არ ყოფილა პრინციპში და ეს აქცია პერფორმანსი აქვე უცბად დაიგეგმა, თან ჰქონდათ ეს ეროვნული დროშა აქციის მონაწილეებს და გაშალეს ესე ხიდთან, რომელიც აკავშირებს საგუშაგოსთან და ხიდთან, რომელიც აკავშირებს აი ამ გზას მერეთთან და გუგუტი ანტკასთან შესაბამისად. ორი რადიო თავისუფლების ჟურნალისტი გესაუბრებით პირდაპირ ეთერში სოფელ მერეთის მიმდებარე ტერიტორიიდან. მანქანები გადაადგილდებიან დაუპირკოლებლად. ისე ატარებენ ადგილობრივ მოქალაქეებს. ღიმილი ხდებიან სხვათ შორის. მაღალი გაბარიტების მქონე მანქანა მოდის, რომელიც ვერ გაძრებოდა ეროვნული დროშის ქვეშ.
ეს გაჩერდა ცოტა ხნით. ეს აქცია დიდხანს არ გაგრძელდება, სულ რამდენიმე წუთით ხდება აი ამ აქცია პერფორმანსის ჩატარება. აი ამ დასრულდება ალბათ, იმიტომ რომ მათ უკვე გამოძახებულმა პოლიციელებმა, საპატრულო პოლიციელებმა უკვე გამიმართეს, რომ ვერ მისცემენ დღეს გადაადგილების უფლებას. ეს მიმართულებით მათივე უსაფრთხოების გამო. ის დაპირეთეს ადამიანებს ოფის ბუტიან ტრალის სამუშაო. კაცრად სოფიერეთ სამუშაოს მიმდებარე ტერიტორიიდან აი აქ სამუშაო, აი პოლიციის სამუშაო. სწორედ ამ სამუშაოსთან ახლოს გაშალეს ეროვნული დროშა სამხალხო აქტივისტებმა, მოძრაობა რუსეთის ოკუპანტიას წევრებმა. ერთობა ცოტა ხნით შემოგთავაზებთ მის გამაგრებას. ასეთ დროს სამოქალაქო საზოგადოების ჩართულობა არის სასიცოცხლო მნიშვნელოვანი. ჩამოვედით ზუსტად ამისთვის და მეუბნებით რა პოლიცია უარი მიხო შესვლაზე. მეუბნებით აუხსენით, აუხსენით ჩვენ მისცემთ ხოვეთ რომ გამოეყოლებინათ მათივე წარმომადგენელი, მაგრამ ბუნებრივი ამაზე უარია სამწუხაროდ. ჩვენ აი დიანა ერთ წამსაც ხოთ უბრალოდ რომ მე მინდა თუ ვიყურებს ახლა ის მოსახლეობა ვინც აი ვისთან მისვლასაც ახლა გეგმოდით მინდა უთხრათ აი ჩვენ დიდი დროშა ჩამოვიტანეთ იმიტომ რომ რაღაც ჰქონდა ინფორმაცია შეიძლებოდა რომ ვერ შევსულიყავით ცოტაში და აქედან ცოტა გაჭირდება ხმა მივაზრუნოთ გავაგონოთ ხმა რომ არ არიან მარტო ჩვენ ყოველთვის ვითქებით ძალიან ძალიან ახლოს სადამდეც კი შეგვეძლება მისვლა და ყოველთვის მათი ინტერესების დამცველები მაქსიმალურად რაც შეგვეძლია ჩვენ ბუნებრივი ამალთანავის ვერ გავაქროთ ჩვენ ვერცი ოკუპანტ ჯარისკაცებს გადავისურვთავით ქალაქში არ გვაქვს ამის ძალა თუმცა ისინი მარტო არ არიან იცოდეთ ჩემო თანამედროვე მოქალაქეებო ჩემო ძიფასებო თქვენ ხარ ეს მომდად გიგა მაქარაშვილის ხმა რომელიც ერთ-ერთ ტელეკომპანიას ერთვებოდა ეთერში. საბოლოოდ გიგა დამთავრდა თქვენი ჩართვა როგორც ხედავ. საბოლოოდ აი რა გადაწყდა და როგორ იმედებს ამის შემდეგ. საბოლოოდ გითხრეს რომ არ მოგეცემა საშუალება გადააქვს. კი, ეს თავიდანვე გითხრეს და ჩვენ არ ვაპირებთ ხა ესე გასვლას გამონებას თბილისში ან წაგებულის პოზიციიდან გასვლას არ ვაპირებთ. აქ თვითონ პოლიციელები ქმნიან ნარატივსო ჩვენ მაცინა აღდე გვარდა რაღაც პროვოკაციას მიდიოთ არც აბსოლუტურად სიცრუეა პირიქით შევთავაზეთ რომ ჯარში დაგვიოთ მანდანი და თქვენ დაკი არა იქ დავყარეს რომ ბუნებრივი ამაზე პასუხი არ აქვს იმიტომ რომ არ დავარებია რა უნდა ეპასუხო და შესაბამისად ამაზე კომენტარს არ აკეთებ თქვენ ბევრი ადამიანი შევაწუხეთ ბევრ ადამიანთან დავრეკეთ ყველა იმ ადამიანთან ვინც შეიძლება იყოს უფლებამოსილი რომ შეგვიშვან ვითხოვეთ და ჩვენ იმას ვიყო რომ მათ წარმოგებები პოლიციელები გამოგვიყვნენ და მეტი მანძილი როარ გავიაროთ ან თვითონ იძახიანო საფრთხე ის არის რომ შეიძლება შეგვეშალოს და ერთინაირად თვითონ გადავდგა და მე დაგუყანონოსება ბუნებრივია ეს ყველაფერი არ გვინდა დამატებით პროვოკაცია არ გვინდა იმიტომ რომ ისედაც ძალიან საშიშია ხა სიტუაცია ქვეყანაში ფაქტი არ ყოველდღე მოდის ეს სიტუაცია და წინააღმდეგობის გამწევი არავინ არის შევთავაზეთ რომ მათი კარნახით მივიდოდით იმ საფლავამდე მაგრამ ბუნებრივია ვარია ეჭვირდება ძალიან ცუდი ეჭვირდება რომ ფერისობას უბრალოდ არ დაარ იქიდან გამოდის რეალური ინფორმაცია მდგომარეობას ახალში ჩვენ ამ საქმეს ესე არ დავტოვებთ დავჭერთ კანონის პარაგრაფში. არ დავაგდოთ, არ გავაგდოთ პოლიციის კონტროლს, მაგრამ ყოველთვის გავაგდოთ იმისთვის, რომ მოხდეს ის ფაქტი, დავალაპარაკოთ ადამიანებს და ყველაფრით დავახმაროთ ის საშუალებას. ესე იგი, ხვალ ზეგ მაზე კუ შეიძლება გელოდოთ ისევ არ. მუდმივად გქონება მცდელობა, შევეცდებით თბილისიდანაც ავიღოთ რამე გარანტია და უკვე გარანტიით ჩამოვიდეთ. ჯერჯერობით არ დაგვიკარგავს იმედი, ძალიან გჯერა რომ მოახერხოთ ეს. დიდი მადლობა გიგა მაქარაშვილის სამოქალაქო აქტივისტის საუბრობდა ჩვენთან პირდაპირ ეთერში ეს პერფორმანსიც დასრულდა უკვე ეს აქციაც დასრულებულია ბოლო სიტყვები მისმინეთ გიგა მაქარაშვილისა რომ ეცდები თბილისიდანაც მივიღოთ თანხმობა გარანტია შესაძლებლობა რომ შევიდეთ გუგუტი ანკარში და ამის მცდელობა ყოველთვის გვექნებაო აი ესე ვითარდებოდა მთელი დღის განმავლობაში სოფელ გუგუტი ანკარში და ეხლა უკვე მერეთში მოვლენები ფილოსის განმავლობაში გოგა აფცია ორგესაუბრებოდით გუგუტი ანტკარიდან და მერეთიდანაც
დიდი მადლობა ყველას, ვინც გვიყურებდით რადიო თავისუფლებაზე, ვინც გწერდით, გამოხატავდით თქვენს მოსაზრებებს, გვეკითხებოდით და გპასუხობდით. დილიდან ელჩები იმყოფებოდნენ დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები გუგუტი ანტკარში, მათაც გააკეთეს განცხადებები, იქ იყო სახელმწიფო მინისტრი, საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე, სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ანალიტიკური დეპარტამენტის უფროსის მოადგილე, შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლები, რა თქმა უნდა, დიპლომატიური კორპუსი, შეხვდნენ მოსახლეობას, ესაუბრნენ, მაგრამ ვერ შეხვდნენ და ვერ ესაუბრნენ მოქალაქეებს, გუგუტი ანტკარებს. აი სამოქალაქო აქტივისტები, რომლებიც თბილისიდან ჩამოვიდნენ, ჰქონდა უწესდებოდა, მაგრამ არ მოხდებოდა გადაადგილება, პოლიციამ არ მისცა მათ გადაადგილების უფლება სოფელში. დიდი მადლობა მათ, ვინც გვისმენდით, გვიყურებდით, დაგემშვიდობებით. რა თქმა უნდა, თუ შეიცვალა ვითარება სურათი გუგუტი ანტკარში, ჩვენ ისევ ჩაგერთვებით. ვინმე ჩამოვიდა? იზო. შევიდა. ჩამოვედი. მაინც შევაში. ბოდი დედის გინებები ყველაფერი, მაგრამ აკავა. ერთი ცოტა. ვინმე შევიდაო? ეს მანქანა შევიდა, ვინმე ის თქვა? ვინ? რაღაცა მანქანა შევიდა. იზო, ვინმე ის თქვა შევიდა იმაში გუგუტიან? მანქანა შევიდა. კარგი. ალე ყოველი. არა, მადლობა. აი, დროებით დაგემშვიდობებით, ვარკვევდით ვინმე ხوار ჩამოვიდა კიდევ გუგუტი ანტკარში, იმიტომ დაუკოლებლად შევიდა ერთ-ერთი მანქანა და რა ვიცი, თუ მოვლენების განვითარების შესაბამისად ვეცდებით, დაგიბრუნდებით პირდაპირ ეთერში.